Сагамом шведобис, парнеулис телевизия да мек, айрадзе пирдапир этерши ктавазоб, гадацемас эс кванашения, ромелсат самокалако институти, журналистикис ресурсцентртан эртат цармогидгент. Гадацема нацилия им самокалако кампаниииза, ромелиц эмсахурება сакартвелоши самокалако сазогадоебис гацлиерებას, керзот ки самокалако ღირებულებების дамквидребас, сазогадоебриви организациების сакмианობის популяризациаса да самокалако активизмис хелшецобас. Проект, ромелсат ქვია самокалако საზოგადოების განვითარების ინიციატივა ახორციელებს კონსორციუმი კონრად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობითა და ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარს ბარნეულის დემოკრატიული ჩართულობის ქსელის კოორდინატორს მარიამ სამხარაძეს. მარიამ მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ მონაწილეო პირდაპირ ეთერში იღებ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. ზოგადად ნამდვილად მნიშვნელოვანია სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება, მათი გააქტიურება და სხვადასხვა პროექტის მეშვეობით ხელშეწყობა, როგორ მუშაობენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები ქვემო ქართლში. რა სიტყვი? Მოგესალმებით, მადლობას გიხდით სტუდიაში მოწვევისთვის. Რა თქმა უნდა, საკმაოდ მნიშვნელოვანია არასამთავრობო ორგანიზაციების აქტიურობა ქვემო ქართლში და მარნეულში და ზოგადად მთელ საქართველოში, ვინაიდან არასამთავრობო ორგანიზაციები საკმაოდ მნიშვნელოვან როლს ასრულებენ იგივე მოქალაქეებთან მიმართებაში და ერთ-ერთი ინსტიტუციაა, რომლის მეშვეობითაც მოქალაქეები წარმოჩინდებიან როგორც აქტიური აქტორები ზოგადად ქვეყნის განვითარებაში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Სხვადასხვა დატვირთვა და სხვადასხვა მიმართულებით მუშაობენ არასამთავრობო ორგანიზაციები, გააჩნია მათი საქმიანობის პროფილს და ჩვენი ორგანიზაცია მაგალითად ჩართულობის, მოქალაქეთა ჩართულობის მიმართულებით მუშაობს, სხვა ორგანიზაციები ქალთა საკითხებზე და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ყველა პროფილი არის ძალიან მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა, ვისურვებდი, რომ უფრო მეტი ორგანიზაცია იყოს ესე აქტიურად და რა თქმა უნდა, მოქალაქეებთან უფრო მჭიდრო კავშირში. Я хорошо чувствую, касу квирас, рандеми, мы еще квадрат чатарда. А мы сахла обастан соп лепши от кильзе, если хо. Мати сачи роя бебис, гамок и тхва гамовлена от кильзе. Упро конкрет уладам, визит из дальше, квадрат бише сахар. Чуен могу я не бит чартар, цу рандеми мец учи. Твито нам проект из хэнцвана с Тамар Гурчиянс. Тумца минта кит хот квенц армут кенили авитара ништур, ше квадрат бсе эстре бодит. Ше квадрат би орокурц болниши, я себе марне учи. Рандемет сачи родам, ништо лованиям, скавси ше квадрат ვის ჩატარება და შემდეგ რამდენად ხდება იმ არსებული პრობლემების საჭიროებების გათვალისწინება, რომელს შესახებაც ადგილობრივები საუბრობდნენ. Диах, мы нам дают вестработы, а мы еще гриа газули чехотрабс, ромелиц от стасам до 25 сентября с чатарта болнисис да марнаулис муниципалитет из соплепшин. Ратмаун да мишналованье, ро арасам тарба организация мам и арон соплепши да ушуал от мокала кептан коммуникацит, кайгон мати проблемы бита сокета тра саки трабиарис мишналованье сопла цхоре биада мяне бистус да амше хотрабис мизани цеги озустат эртати очвени организация вин самше хотрабши рабда მონაწილეობას ასევე იყვნენ სხვადასხვა ორგანიზაციები, როგორც თბილისიდან აგრეთვე იყო მაგათაც ნორის ცოდნის კაფე, რომელმაც თავისი გამოცდილება გაუზიარა ადგილობრივ მოსახლეობას და კიდევ სხვა ბევრი ორგანიზაცია. ისინი მათ როგორც ადგილზე გაუწიეს მაგალითად ქალთა საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციებმა, როგორც არის საფარი, ასევე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, გაუწიეს კონსულტაცია მოქალაქეებს მათთვის მნიშვნელოვან იურიდიულ საკითხებზე, გააცნეს თავიანთი საქმიანობა და ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სოფლის მოსახლეობა შეიძლება არც ჰქონდეს ინფორმაცია, თუ რა საქმიანობენ არასამთავრობო ორგანიზაციები და აგრეთვე არც ჰქონდეთ, ბავშვებს შეიძლება არც იცოდნენ ზუსტად რა არის გაკეთება არის აუცილებელი. ამიტომ სოფლად შეხვედრები ამის საშუალებას იძლევა, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებს მათ ჩვენ მივიღოთ ინფორმაცია მოქალაქეების საჭიროებების შესახებ, რომ შემდეგ ჩვენ საქმიანობა სწორედ ამ მიმართულებით დავგეგმოთ. Модит Мария Мертат, да, хоть сюжеты Ромелиц, а гнишну соплепши, а сам фауробо организация без ароматки не дыше, хоть раз сахауз, да, упро Натали Нагали Тюкондес, рата, кот раз хачиро бе взра проблеме бзе саупро бенисини, рогор цара сам фауробо организация с ароматки не дыше, и се медиа стан. Ра проблеме биат сухепс мусахлеобас. Амис кастерковат аре сам таурубу организация бис цевлепи. Марнеулис муниципалитети соплепс эст умрмен. Саму калако секторис армо мадген лебма. Адгилобрюве бисач ироебеби адгилзе моисминес.
Чамоведит, меднолуши, рамдени месопоши вапирепт мислас, гуиндару кондис ален ареформалури ушуало шехвадраби мосахлеубастан, чуэнтан аксесис программастан иртадари андрес тбилиши мокмеди да регионури аресамторобо организациеби, ис организациеби, ромлебит полазе активурет стилобан рекурцеси адамьяни суплеби статсуэс, мокалакебис интересеби статсуэс, ты чуэн трес моведит маттан иртетро, мовис минут халхискан конкретлот ра проблеми, я цохеб дамере давих марот матро, из проблеми пикажрэдес, а я тундат холод марне улистоне зам холод, а рамет национал Донезецру, упомети урадреба, и вакция от этой проблемы разыцла паракобенск, и проблема магалит радсрогоцчанс, асцели, ацохат сам холс, цинета обепсет, мугуардес, шетлобиста горец, мале. Сасмелите сарцкавицхали, пунебриви айри, гза. Эсис зиритади проблемы бия, ромли шесахебац марнеулис муниципалитетис, сопел хутор лешбаденшим цховреби, мокалакеби, арасамтаврубу организациебиц, арумадгенептан, шехводразе саубробденен. Гза арбобс, арццали, ძალიან ცუდი მდგომარეობაშია гза. Ту вине, ават хтеба, сацрепо дахмарэбис, мусвацки проблема, ам гзис гамо. Асе хомар შეიძლება, чвен рандомиме оджахс, бунебриви айри царгобс. Ай нахет, сад вцховробт, арц гза бобс да арццали. Роца цумс ботэбс вицвамц да исе мигвац цклис мосатанат, шори манзимидан вицэрс хасмери цклис мотанат. Хшират саатобит володобит ро, 1 литри цқали майнц абуот. Цқаро зисул регия. Чует хумна ам гзиса да цклис проблемис мобуареба. Чаткма онда сопенши проблемеби арсебобс. Пергет утром чуен проблемеби арбобс. Маграм чуен тус олазим тавари проблема эсайс сарцкавицкали. Тавария эсархи гайц миндос. Ам жамад рандениме оджахс цкали графикит миец одеба. Родесац эсархи гайц миндеба. Машин эс оджахеби цкалс графикис гарише миихебен. Рад шеехеба сасмил цкалс. Элам каргадицис ром ак проекти дацхебулия. Да ахлоеби тунахеваши эс проблема. Проекты дошли бы шемдеки, сосмелитли, худ сопели их небо узрунул опели. Чвен сопельши ацедек зис проблема, помелиц да ахлоеби, аптутна дыши мугардеба. Садац зис 1 километри да асиметри упекетеба. Арасам таврубу организациеби, царму мадгенеби, мусахлоебас тэнше худрэбс кулав гегмавен. Мати мизаники, мокалакеебис и наши арсебули проблемебис гамовлена. Шец овлада мати агмопхура. Пирдапир етерши унда чартот программа аксисис кармумадгенели Тамар Гурчияни, ромелиц ушуалот адгилзе эсвебота агништун шехведрепс. Моге саамнебит сагамум шведобис, калбатоно Тамар пирдапир етерши хар, ძალიან диди мадлоба ром игирт гадацемаши монацилеобас. Мне чвенс пакурабел шевахсенебром, ткен адгилзе ихавит цармудгенели рогорц марнеулши исе болниши мосахлеобастан шехведрепсе. Рамденад мнишнеловани да сачируам згавси хасиати шехведреби самокалако организациеби цармадгенлебис мхридан. Диди мадлоба моцаевиствис, радкама да асети типи шехведреби ძალიან мнишнелования. Хшират чуен мушаоб, чуен софисепши да цармадгена аргокс рахтеба реалобаши. Шесабамисад чуенам проблемы с агмусабхурелат, чё ты там критикула два пасеп, чё они вы сакмиано баста, колбаца свакета тасети типи шахудрекс, и сет соплепши, ауцилеблат соплепши вакета, садец арасамтовробо организациями рогорцеси армушаобен. Целс марне улиста болниси соплепи шеварчиет, схвата схва мизезис камо, да, висети соплепи шеварчиет, садац арасамтарово организациев, наклебат миутлебат, хели миухадават и мисара, рогорц Мария Магрична, сакартвелос ахалгазда юриста ассоциациас, ан ЕМСИС, ан кавширс сапари, акт тавианти гасхути консультациеби да дадиан ам соплепши, игиве, чуэн ертад иго сахалхо дамчвели цармадгенели, кремо катхши да, исиц мудмиват дадис ам соплепши да, каргад ицис ам проблемеби шесахеб. Миухадават амиса, чуэн ам визитебзе гавитуалесинет исис ро схва регионеби цармадгенебис да шелеба да хопилико саинтересо. Да шесабамисат укве ахсенес цоднис кафе цармадгенели, ромелиц укве кахетис самокалако чартулобис магалитебс узиарэбда ам соплебши мцхореб мосахлеобас. Албатоно Тамар, ту шеицлеба чагекитхебит зиритадад ра арис ис сачироеба შესახებაც ადგილობრივები საუბრობენ, როგორც სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებთან, ისე ვთქვათ, სხვადასხვა შეხვედრებზე, რის მოგვარებას ითხოვენ?
კი ბატონო, მე ვიტყოდი, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემები, რაზეც მოსახლეობა საუბრობდა, უკავშირდება წყალს, წყალზე ხელმისაწვდომობას და წყლის დაბინძურებას. ბოლნისის რაიონის სოფლებში, სადაც ჩვენ ვიყავით, სავანეთში და ტალავერში, მთავარი პრობლემა იყო სწორედ სარწყავი წყალის დაბინძურების თემა. სასმელი წყლის ხელმისაწვდომობა, ანუ ზოგ შემთხვევაში ის მიეწოდებათ გრაფიკით, ზოგ შემთხვევაში საერთოდ არ არის, მაგალითად მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ ხუტორლეშბადინში სასმელი წყალი საერთოდ არ არის ხელმისაწვდომი. ადამიანები ბოთლებით ეზიდებიან წყაროს წყალს, რომლის ლაბორატორიული კვლევა არასდროს არავის ჩაუტარებია, რომლის სათავე ნაგებობა საერთოდ არ არსებობს, საუბარი ზედმეტია იმაზე, იფილტრება თუ არა. წყალზე ხელმისაწვდომობა და წყლის დაბინძურების პრობლემა სერიოზული თემა არის და ამის შედეგებს იმკის არა მხოლოდ მარნეულის და ბოლნისის მოსახლეობა, ნუ ამ შემთხვევაში უფრო ბოლნისის მოსახლეობა, არამედ პრინციპში მთელი თბილისიც, იმიტომ რომ ბოლნისში ესე იგი სოფლის მეურნეობის პროდუქტი, რომელიც წარმოებულია ბოლნისში, აღწევს თბილისამდეც და ბუნებრივია ჩვენც ვიკებებით იმ პროდუქტებით, რომელიც ესე იგი მძიმე მეტალებიანი წყლით არის. ალბათ ოქროს წარმოებას გულისხმობთ საბადოს, ამასადაც ხდება ოქროს მოპოვება, რომლითაც თქვა შემდეგ იწყება, შემდეგ არა მარტო ბოლნისის, არამედ მიმდებარე მუნიციპალიტეტის სასოფლო სამეურნეო სავარგულები. ეს საკითხები სამწუხაროდ მე დეტალურად არ მაქვს შესწავლილი და ამიტომ ზუსტად ვერ დავასახელებ ამ მიზეზებს, მაგრამ ეს იყო პრობლემა, რაზეც მოსახლეობა საუბრობდა. ასევე სერიოზული პრობლემა არის როგორც ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოფლებში, ასევე მარნეულის მუნიციპალიტეტში საბავშვო ბაღებზე ხელმისაწვდომობა. ჩვენ ვიყავით სოფელში, მაგალითად სოფელი ტალავერი ბოლნისის რაიონი, სადაც 7000 ადამიანი ცხოვრობს, ალბათ საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი სოფელია, სადაც არც ერთი საბავშვო ბაღი არ არის, არც მუნიციპალური და არც კერძო. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ საუბრობთ ქალების უფლებების შეზღუდვაზე, ბავშვობის ასაკში ქორწინებაზე, ძალადობაზე, რომელიც არ არის მხოლოდ ფიზიკური, არამედ არის ფსიქოლოგიური და ეკონომიკური. უნდა დავითხოთ საუბარი იმაზე, ამ ქალებს აქვთ თუ არა საშუალება იმისი, რომ რეალურად რამდენიმე საათის მანძილზე საბავშვო ბაღში გაუშვან საკუთარი შვილები, რომ მერე ამ დარჩენილი დროით მიხედონ საკუთარ პროფესიულ განათლებას ან მოძებნონ რამე კარიერული შესაძლებლობები თუ არსებობს იმ მუნიციპალიტეტში ან მუნიციპალიტეტს გარეთ. აქვე მაინტერესებს, რამდენად ხდება თქვათ აღნიშნულ პრობლემებზე, ანუ ბერკეტი მოგვარების მექანიზმზე, თქვათ ფენი მონიტორინგი, ანუ ის პრობლემები, რადგან მოსახლეობა არასამთავრობო სექტორთან საუბრობდა, თქვენ ეს პრობლემები უკვე გამოკვეთეთ და აღწერილი გაქვთ. როგორ ფიქრობთ, ხდება თუ არა ამ პრობლემების მოგვარება, ანუ მუნიციპალური სერვისები, თუნდაც იგივე სახელმწიფო პროგრამა, რამდენად მოქმედებს და არის მორგებული ამ პრობლემებზე? ძალიან კარგი კითხვა. რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანი არისო მხოლოდ საჭიროებების შესწავლა. ჯერ ერთი ვიზიტით ამ საჭიროებებსაც სრულად ვერ გამოიკვლევ, რა თქმა უნდა, და ჩვენ ამის ილუზია არ აქვს. ჩვენ გვინდოდა უბრალოდ არასამთავრობო ორგანიზაციებს, მათ ვისაც ამის საშუალება სხვა შემთხვევაში არ აქვთ, ქონოდათ ეს რაღაცა მცირე გამოცდილება, ანუ თუ როგორია ამ სოფლებში ცხოვრება, ეს რომ უბრალოდ გაეგოთ. მაგრამ საჭიროების კვლევას რა თქმა უნდა უფრო მეტი დრო და რესურსი ჭირდება. ერთი შეხედვით, რაც გამოვიკვლიეთ და ერთი შეხედვით, რაც ვნახეთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ეს კარგად გავიაზრეთ, მაგრამ ჩვენ ყველა სოფელში ვეკითხებოდით მოსახლეობას, თუ რა მექანიზმებს იყენებდნენ, რამდენად ჰქონდათ ადგილობრივი თვითმმართველობასთან კომუნიკაცია, განსაკუთრებით მუნიციპალურ სერვისებთან დაკავშირებით. და კი, ეს პრობლემაც გვაქვს, რომ ესე იგი მოსახლეობის უმრავლესობას სამწუხაროდ ხელი არ მიუწვდება ამ მექანიზმებზე, ანუ მაგალითად ის, რომ შეუძლიათ პეტიციით მიმართონ ადგილობრივ თვითმმართველობას. მაგალითად სოფელ ტალავერში ძალიან უნდათ, რომ სოფელს გადაერქვას სახელი, მთლიანად არის ეს სოფელი დასახლებული ეთნიკური აზერბაიჯანელების და მოგეხსენებათ, რომ სოფლები და მუნიციპალიტეტები, სადაც უმრავლესობა არის ეთნიკური უმცირესობა, შესაძლებელია საქართველოს კონსტიტუციით და ასევე საერთაშორისო ნორმებით
რომ ადგილობრივი მოსახლეობისთვის სასურველი ტოპონიმიკა არსებობდეს. Შესაბამისად, ამ ხალხს სრული უფლება აქვს ის, რომ 90-იან წლებში შეცვლილი სახელი დაიბრუნოს და დაერქვას მას კვლავ აზერბაიჯანული სახელი. Მათ ძალიან უნდათ ამის მიღწევა, მაგრამ არ იცოდნენ, რომ უბრალოდ შეუძლიათ პეტიცია მიმართონ. ქალბატონო თამარ, ასევე მას საინტერესოა თქვა, თქვენი ორგანიზაცია, როგორც ვიცით, მუშაობს სამოქალაქო ჩართულობის გაძლიერების კუთხით, ასევე აქტივიზმი მოქალაქეთა. რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი პროექტების და პროგრამების განხორციელება რეგიონში სამოქალაქო აქტივიზმის თვალსაზრისით, გულისხმობ და რამდენ პროექტებს და რა კონკრეტული გეგმების განხორციელებას გეგმავთ ამ მხრივ? დიდი მადლობა, ესეც ძალიან კითხვა, ძალიან კარგი კითხვაა. ჩვენთან ერთად ამ ღია ტიპის შეხვედრებში მონაწილეობდა ორგანიზაცია პლატფორმა სალამი, რომელშიც ძირითადად გაწევრიანებული არიან ეთნიკური აზერბაიჯანელი ახალგაზრდები, არაჩვეულებრივი ხალხი, რომლებსაც აქვთ უდიდესი პოტენციალი. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ სწორედ ეს ხალხი იყო ის, ვინც გაგვეხმარა ადგილზე ადამიანების ორგანიზებაში. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ სწორედ ამ ადამიანების ჩართულობით შევცვლით სოფლებში სიტუაციას. ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მოსახლეობამ ისწავლოს საკუთარი პრობლემების მოგვარება თავად და პრობლემების გადაჭრას ავტომატურად არელოდოს არც ადგილობრივი თუ ცენტრალური ხელისუფლებისგან, არც რომელიმე პოლიტიკური პარტიისგან, არც რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციისგან, არამედ თავად გააკეთოს ეს. ამიტომაც ჩვენთან ერთად იყვნენ მაგალითად რუსთაველი აქტივისტები, რომლებიც დაბინძურებულ ჰაერს აპროტესტებენ რუსთავში და ის ხალხი უზიარებდა გამოცდილებას იმის შესახებ, თუ როგორ მოხალისეობრივად როგორ შრომობდნენ იმისათვის, რომ საკუთარ ქალაქში ჰაერის დაბინძურების პრობლემა გადაეჭრათ. იგივე ცოდნის კაფეს წარმომადგენელი ნანა ბაგალიშვილი საუბრობდა იმაზე, რომ სოფლის ტიპის დასახლებაში, წნორში, როგორ არის შესაძლებელი განათლების ცენტრის ორგანიზება და როგორ არის შესაძლებელი სოფლის მოსახლეობის გააქტიურება, რათა ის უფრო მეტად ჩაერთოს მუნიციპალიტეტის ცხოვრებაში. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სამოქალაქო ორგანიზაციებს, ანუ არასამთავრობო ორგანიზაციებს დავეხმაროთ, გავაძლიეროთ ისინი, მაგრამ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ისიც, რომ სამოქალაქო ორგანიზაციებთან ერთად გაძლიერდნენ ინდივიდუალური აქტივისტები, ინდივიდები, რომლებიც საბოლოო ჯამში ქმნიან კიდევაც ძლიერ სამოქალაქო საზოგადოებას. ქალბატონო თამარ, სწორედ აღნიშნული პროექტის ფარგლებში და გადაცემა ეს ქვეყანა შენიას წყალობით, ჩვენ ტელევიზიით არაერთი პროგრამა, არაერთი სიუჟეტი მომზადდა იმ ახალგაზრდებზე, იმ ადამიანებზე, რომლებიც საკუთარი საქმიანობით ცდილობენ არსებული რეალობის შეცვლას ან სხვადასხვა აქტივიზმით არიან დაკავებული საკუთარ მუნიციპალიტეტში, რათა მათ უკეთესი რეალური ცხოვრებისთვის შექმნან. ვიდრე დაგემშვიდობებოდე, ძალიან მოკლედ რომ გვითხრა თქვენი ორგანიზაციის ამომავლო გეგმები და დაგემშვიდობებით. ჩვენი ორგანიზაცია, როგორც იცით, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მიერ დაფინანსებული სამოქალაქო საზოგადოების პროგრამა. ჩვენი სამომავლო გეგმები არის ის, რომ ესე იგი სამოქალაქო ორგანიზაციებს და ასევე საინიციატივო ჯგუფებს, აქტიურ მოქალაქეებს დავეხმაროთ ფინანსური რესურსებით, ანუ საგრანტო დაფინანსებით, იმაში, რომ ადგილზე განახორციელონ საინტერესო ინიციატივები. ჩვენ ეხლა გვაქვს გამოცხადებული სწრაფი რეაგირების საგრანტო პროგრამა, რაც გულისხმობს იმას, რომ არჩევნებთან დაკავშირებით თუ კი მოსახლეობა, თუ კი სამოქალაქო ორგანიზაციები და აქტიური მოქალაქეები ფიქრობენ, რომ რაღაცა გაუთვალისწინებელი შესაძლებლობა გაჩნდა ან გაუთვალისწინებელი საფრთხე არის, რომელიც უნდა და პრობლემა არის, რომელიც უნდა გადაიჭრას, შეუძლიათ რომ $5,000-იანი გრანტის გრანტზე განაცხადი შემოიტანონ. ამას გარდა ჩვენ ვაპირებთ გამოაცხადოთ სხვა საგრანტო კონკურსებიც, მათ შორის ნაწილი დაკავშირებული იქნება სწორედ COVID-19 პანდემიით გამოწვეული კრიზისის დაძლევაში, ასე ვთქვათ, სამოქალაქო ორგანიზაციების ჩართულობაზე. შესაბამისად, ეს არის ჩვენი უახლოესი სამოქმედო გეგმა, შემდეგი
ერთი წლის განმავლობაში და ჩვენ ველით იმას, რომ ბოლნისის და მარნეულის და ზოგადად ქვემო ქართლის რეგიონის მოსახლეობა და სამოქალაქო ორგანიზაციები და აქტივისტები ძალიან გააქტიურდებიან და აქტიურად მიიღებენ მონაწილეობას ამ საგრანტო კონკურსებში. დიახ, და საინტერესოა გეგმავთ თუ არა კვლავ მსგავსი ხასიათი საინფორმაციო შეხვედრების ჩატარებას. Რა თქმა უნდა, აუცილებლად, როგორც კი საგრანტო კონკურსს ვაცხადებთ, ჩვენ ყოველთვის ჩავდივართ ხოლმე რეგიონებში და ადგილზე ვაცნობთ ამ საგრანტო კონკურსის შესახებ ინფორმაციას. არ ვჯერდებით იმას, რომ რა თქმა უნდა ყველაფერს გამჭვირვალედ ვაქვეყნებთ. Კიდევ დამატებით პირისპირ კომუნიკაციასაც მიმართავთ ხოლმე. კომუნიკაციის გზასაც მიმართავთ ხოლმე. გარდა ამისა, ყოველ წლის ბოლოს ჩვენი გამჭვირვალობის პოლიტიკის ფარგლებში ვაკეთებთ ჩვენივე ანგარიშის პრეზენტაციას, ანუ ჩვენ თვითონ ვაბარებთ ანგარიშ ხალხს, თუ რა გავაკეთეთ, რას მივაღწიეთ და რას მიაღწიეს ასევე იმ ჯგუფებმა, რომლებსაც ჩვენ ხარს უჭერდით ფინანსურად მთელი წლის მანძილზე. შესაბამისად, ყოველი წლის დეკემბერში ასეთი ტიპის შეხვედრებსაც ვაკეთებთ. შარშან გავაკეთეთ ეს მარნეულში, დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში და წელსაც გავაკეთებ, თუ რა თქმა უნდა ეპიდემიოლოგიური სიტუაცია ამის საშუალებას მოგცემს, თუ არა და შესანიშნავი ალტერნატივა არსებობს, ესე იგი ონლაინ შეხვედრების სახით. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თამარ, რომ იყავით ჩვენი პირდაპირი ეთერი სტუმარი ასეთი საინტერესო საუბრისთვის და ასეთი ინოვაციური პროექტების წამოწყებისთვის. მე მაყურებელს შევახსენე პირდაპირ ეთერში ორგანიზაცია აქსესის პროგრამის წარმომადგენელი თამარ გურჩიანი თბილისიდან გვერდებოდა. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. დავბრუნდეთ პირდაპირ ეთერში სტუდიაში. მარიამ, როგორც ქალბატონ თამარმა აღნიშნა, ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ხასიათი შეხვედრების ჩატარება ადგილზე, რათა იმ პრობლემების შემდეგ მონიტორინგი უფრო ადვილი იყოს და ვთქვათ იგივე იმ მუნიციპალურ სერვისებზე ხელმისაწვდომობა მოსახლეობა მოქალაქეებმა უფრო ადვილად გაიგონ. ანუ ამ კუთხით რამდენად მნიშვნელოვანია, როგორ ფიქრობ შენ, ეს მსგავსი შეხვედრები? კი, რა თქმა უნდა, ანუ ამ ინფორმაციას, ამ შეხვედრებს გარდა იმისა, რომ ქონდა ინფორმირების მიზანი იყო ერთ-ერთი იმის, რომ ორგანიზაციები გაეცნო თვითონ მოსახლეობას, აგრეთვე მათ მიეწოდეს გაუზიარეს თავიანთი გამოცდილება და საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო სწორედ აი ეს სათემო პრობლემების მოგვარების, აი ამ ორგანიზაციებისეული გამოცდილება, როგორც წნორის ცოდნის კავშირის, აგრეთვე რუსთავში ასეთი მოძრაობის გავიკუდეს გამოცდილება. ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ შესაძლოა არ ქონოდა სოფლის მოსახლეობას ეს ინფორმაცია და აუცილებლად ისინი სავარაუდოდ გამოიყენებენ თავიანთ პრაქტიკაში და ესეთი წარმატებული მაგალითები ყოველთვის სტიმული არის ხოლმე მოქალაქეების, ვინაიდან რადგან სხვა რეგიონში თუ სოფელში შეძლეს მოქალაქეებმა და მოაგვარეს ესა თუ ის პრობლემა, მათ სავარაუდოდ მიეცემოდათ სტიმული, რომ უფრო ეფექტურად იბრძოლონ თავიანთი საცხოვრებელი პირობების გასაუმჯობესებლად და რა თქმა უნდა, ესეთი ტიპის შეხვედრები ამ ხრივ არის მნიშვნელოვანი, თუმცა თვითონ მოქალაქეებზეც ბევრი რამე არის დამოკიდებული. აი, სწორედ მაგის კითხვას ვაპირებდი, როგორი იყო მზაობა? გარდა იმ პრობლემებისა, რაზეც შეხვედრაზე უშუალოდ ადგილობრივები საუბრობდნენ, ეს იყო ბუნებრივი აირი, სასმელი წყალი, სარწყავი წყლის პრობლემა, ასევე გარემოს დაცვითი საკითხები. ანუ მზაობა როგორი იყო აღნიშნული პრობლემების თავად მოგვარების კუთხით? ეს არ არის მხოლოდ აი ამ კონკრეტული სოფლების პრობლემა, ზოგადად საქართველოში ყველა სოფელში დგას იგივე პრობლემა, რომ მოსახლეობა რატომღაც არ ფიქრობს, რომ თვითონ აქვს ბერკეტები პრობლემის მოგვარების და რატომღაც ელოდება ყოველთვის ადგობი თვითმართველობის წარმომადგენლებს ან არჩევნებში გამარჯვებულ კანდიდატებს, რომ ამა თუ იმ პრობლემას მოუგვარებენ. ამ სოფლებშიც ეს მსგავსი სურათი იყო, როგორც დანიშნეს საქართველოს სხვა სოფლებში, რომ საკმაოდ პასიურად, ანუ მოსახლეობაში არის ძალიან დიდი სამუშაო, რათა მათი ცნობიერება გაიზარდოს მოქალაქეების და ასევე რამდენიმე აქტივისტი მიღებულობდა ამ შეხვედრებში მონაწილეობას, ყოველთვის მოიძებნება ხოლმე სოფელში რამდენიმე ადამიანი, ვინც არის მოტივირებული და ისინი უკვე მაგალითს აძლევენ სხვას. სვაპირები, რამდენად არის ეს შეხვედრები იმის საწინდარი, რომ აღნიშნულ შეხვედრებზე მოხდეს, ასე ვთქვათ, აქტიური ახალგაზრდების წარმოჩენა, მათზე რაღაცა კონკრეტული პროგრამების პროექტების მორგება და რათა მათ ჰქონდეთ შესაძლებლობა არსებული რეალობა უკეთესობისკენ შეცვალონ.
Потребуется организовать широкую горцу, мы могли информацию, чартули, он ничего не умнат, а то говорили активисты, магалита, залина активисты, кого на такута, сопол, салане, чиром, или сали студенты, да, ну, а как то, ахалия зрона без института, сопол хулдараши, да, и садами, они без ахалга сдаби, а рен активисты, биром, лебицу, кое, лебия, сило бентами, сопли без туис, цуле без мота, а настам, рад паунда, и сети, шехой дроби, матка, мовли на сацу, скопс, хелс, Тумца само молот, матан, упром чидро кавшири или сачиро, да, саураудат, чем и так робит, тенденция и китмитис, орет само колоко, сазгадо без гаминтара без рост, орет ая сатема организация, бида сатема активист, абсканса кутрабули, ура трава и кцеват, да, ая с активист, абс роли, супрода упром нишного ва нихтеба. Амитом арам холдес, шефа драби, амиси, толсачина магалитец, а саве, дать нам були вам, мамалшиц, и сини, якти ура бенда, и мы с камут кором и с проблемами, да, с мусахлебом так, и нам еще хоть раз, с ортаем активист, абис дахмара бит, мишна ламат, мокварте пам. Да, Мария, массе вы заинтересуете, рогур пикропшен, раунта гаак, это самокалаку сектор, массазу гадоебам, ро мохтес, агнишнули проблемы, бис могуареба, троули могуареба, скули схмобда, а себе активури ахалгаздебиц армоченада, мати хелшец оба, рогур пикроп. Проблема с мосакварой была, что мы начали с механизма, сейчас я хлоп, да, с мосахлеба по информации, с петицией, с Тамар Махсена, да, из Твитмартовского кодекса, рисуплеба социальных с мосахлеба, с начали с акраблостом, с моноцелеба, бюджет, с так, как мы с процессом чартулова, а там около кеба, мы от них, мы от них, с ортаем, с шахотром, из Дагона Хайсна, с шишем, с соплицей, с моноцелеба, с работахом, с шахотром, с тумца, Магали, ирада, чем я зреро, исицки, эхла и гебда, кикмишель ваконда информация о проблемах бишесахе, маграм, а если дрия дискуссия с сополшим, гони пировать конда отгили, рома сахлеобард, муне були эртат, мшел обден, турокор шелебо дам, проблемы бис магуаре вода, в пикроп, чуан соплеб, сторе так ли, а если ром, мосахлеобам, катат котлеб, бис мимгра пиреп, тан эртат, акти урат, и мушеон, проблемы бис магуаре почта, ход аси урат, ар, ихненда, ар, лодон, ров, Сам шелива, есть проблема, могуарус. Там ролши, ам сакмишин, откомдам нишновани роли, ахалгаздеб сакисрият, там нишновани ро, ахалгаздеб мам, ахалгаздеб ю проактиурат, чайртон, аулис параллелурат, а ям проблема без могуары баше. Да, рогур чен асе, ям шехва дребис монец, или дертерти дам курвебели, рогур пикро, андена ди омзаоба и гиве, ахалгаздебис и гиве, твитмартолобис, аромадгенлебис, да и гиве, самокалако сектор, он сгавси, гия шехва дреби, чатарде системат урадеси, ос, ушолот проблеме бзе ориентиребул, мат могуары без гзепсе. Амзал барат паунда, и когда мы их рекордстаем, когда ты чарлоби сендрис армадгена, мы шел тавазе кидет, сам дэнми акт, и ури адамияни винц нахе соплепшира, чавит ароматик контакта бидом, а вот себат чуэн зиртады, чуэн с офиши вагет эптхоме, мзгавси типы шахватров, да, а вот себат мовиц вода, ми вцам сашуале басра, упро акт, и ура да, пикцирон тавиянти азри, рат паунда, амзал ба, и хором, ам проблемы бзе, и сауброн, да, чат артес мзгавси типы шахватров, и тумцану, ам эсакит хаби, мать шел дзет, гажгерон, Чтобы чели бы сакра было с кто мы все, а мы там ничего не ром. Информация конде ту про, а ям сопалши, активист абсто, активист абсто промета да, акт информация мы кроме чего любим мы сакле обас, им дена таре, а сами там ничего не ром. Это организовать аукцион сопалши, нам рагаться инициативы абсто, мы все идем петиция и к ним батуэс, тут схода схода сашуал бы бир табливат да фиксирон, а там я антиазрида, мы мартан тут марта обис органов, сами сим зал барат паунда. Арис, маграм, виме давно про упрометат какти уртебиенда, сата нихилизми арис мы сахлео башитер, а раца армат эволи магали теби арис албат сачиро, рам упрометат какти уртес мы сахлео бам. Да, Мария, мы уже ваджаму троман делегата темата давом шудо бочун, сма уребас ану рамденад арис сачиро мнишнолованы тгэс. Скапси, арамарт, ошехвадре, бис организе, арамед, ходит, а сетка, мати, хелшец, хоба, да мати, гакт, и уреба, рата, и сини, унен, сазугадой, баши, акт, и уреба, чартули, йогурт, когда схват, и лебис, мире, без процесса, не без мир, схвата, схвасач, и ро, проект, сату, проблемаши, и сини, унен, армут, генили.
მნიშვნელოვანია მათი ჩართულობა. პირველ რიგში მათ ალბათ უნდა იგრძნონ თავი, რომ სამოქალაქო საზოგადოების ნაწილია არის ჩვეულებრივად ყველა, ჩვეულებრივი მოქალაქეებიც და ისინი ამ პროცესების ნაწილი არიან და ეს მათ გარეშე არ ხდება. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ იგრძნონ თავი ამ მიმდინარე პროცესების ნაწილად და რა ვიცი, ეს ალბათ ყველას მოვალეობა, როგორც ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციების, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების და სხვადასხვა აქტორების, რომ მოქალაქეები რაც შეიძლება ხშირად ჩავრთოთ ჩვენ საქმიანობაში, ხშირად ჩავიდეთ, ხშირად ვესაუბროთ, მოვისმინოთ მათი პრობლემები და უფრო მეტად ვიზრონოთ მათი პრობლემების მოგვარებაზე, ვიზრონოთ უფრო სწორად ჩავრთოთ უშუალოდ ამ პროცესებში. საკმაოდ მნიშვნელოვანი არის ეს ყველაფერი, მაგრამ სოფლის მოსახლეობას, რა თქმა უნდა, მესმის, რომ ხშირად ჰქონდა აქვთ თავისი, ხშირად არიან ჩართული ყოველდღიურ რუტინაში, იგივე სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის მიმართულებით, სოფლის მეურნეობის მიმართულებით არიან ჩართულები, მაგრამ მიუხედავად ამისა, მათ აქვთ მზაობა, რომ ყოველდღიური საქმიანობის პარალელურად დაკავდნენ სხვადასხვა საინტერესო საქმიანობით. და მარიამ, როგორ ფიქრობ, ქვეყანაში შექმნილმა კორონავირუსის გამო პანდემიამ შეუშალა თუ არა ხელი სხვადასხვა პროექტების განხორციელებას და რაც იყო უშუალოდ მორგებული ამ საზოგადოების აქტიური ახალგაზრდების პრობლემებზე და საჭიროებებზე? როგორ გქონია შენ? რამდენად კომპეტენტური ვიქნები, არ ვიცი, უბრალოდ ჩემს აზრს ვიტყვი, რომ მაინც ყველაფერი თითქმის რაც იყო დაგეგმირი, ხშირ შემთხვევაში ონლაინ ჩატარდა, ონლაინ სივრცეში გადაინაცვლა ყველა შეხვედრა თუ სხვადასხვა აქტივობა, ან ღია სივრცეში. ვფიქრობ, დიდად არ შეუშლია ხელი, იმიტომ რომ სამოქალაქო საზოგადოება მოახერხა სწრაფად ადაპტირება. ჩემი აზრი ესეთია, ანუ აი ამ კორონავირუსის პანდემიის გამოწვევებზე, პანდემიის გამოწვევებზე და სავარაუდოდ ჩემი აზრი ესეთია, რომ მაინც ყველაფერი როგორც იყო დაგეგმილი ჩატარდა. შეხვედრებს გულისხმობ, გააჩნია, ეხლა რომ გააჩნია რა იყო დაგეგმილი. ანუ თვითონ მოსახლეობა რას ამბობს, თქვა შეხვედრებს, რომლებიც ვინც იყო წარმოდგენილი, რომ ხო შეიძლება ისინი საუბრობდნენ იმ პრობლემებზე, რაც რეალურად მათ აწუხებდა, რის წინაშეც ისინი დგანან. ხშირად არის ხოლმე, რომ რაღაცა კონკრეტული პროექტი, პროგრამა, თქვა პანდემიის გამო დროებით შეფერხდა, ან მოდით ასე თქვა გადაიდო. თვითონ მოსახლეობა რას ამბობდა იმ შეხვედრებზე, რომელსაც თქვენც ესწრებოდით და აი წარმოდგენილი? ძირითადად ამ შეხვედრებზე მოსახლეობა ინფრასტრუქტურულ პრობლემებზე საუბრობდა. მათთვის, ანუ სოფლად ცხოვრების ადამიანებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია სასიცოცხლოდ პირველად მნიშვნელობის საჭიროებების დაკმაყოფილება, ეს არის გზა, სასმელი, წყალი, საბავშვო ბაღები და სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პრობლემები. ამიტომ ძირითადად ამაზე იყო საუბარი და ძირითადად ეს ალბათ უფრო ადგილობრივი თვითმმართველობის კომპეტენცია და უფრო ადგილობრივი თვითმმართველობა მიცის, რა შეფერხდა ეს ინფრასტრუქტურული პრობლემები. ანუ თვითონ მოსახლეობის აზრი როგორი იყო, თქვათ იგივე ჩვენ ნახეთ სიუჟეტი, სადაც მოსახლეობა საუბრობდა, რომ მათ ჰქონდათ სარწყავი წყლის პრობლემა, სასმელი წყლის, ბუნებრივი აირის პრობლემა, იგივე საავტომობილო გზაზე საუბრობდნენ და ამბობდნენ კიდეც, რომ სასმელი წყლის მოტანა მათ შორი მანძილიდან უწევდათ, ხშირად საათობით რიგში დგომაც, იმის გამო რომ თუნდაც 1 ლიტრი წყალი ავავსო, თუ ამბობდა ერთ-ერთი ჩვენი რესპონდენტი. ანუ აი ამ ყველაფერზე თვითონ ადგილობრივები რას ამბობდნენ? არის თუ არა ის განსხვავება, თქვა პანდემიის გამო რაღაცა პროექტები, პრობლემები დროებით გადაიწია? მე ვერ ვიტყოდი, ანუ პანდემიას არაბრალებდნენ ესენი მოქალაქეები, ეს არის წლობით მოუგარებელი პრობლემები. ეს არ არის მხოლოდ ერთი და ორი თვის, ან თუნდაც ერთი წლის პრობლემა, ეს იყო წლობით მოუგარებელი პრობლემები. ამიტომ ვერ ვიტყოდი, რომ პანდემიამ მოახდინა ამა თუ იმ პრობლემის. და კიდევ ერთხელ მაინტერესებს, როგორც მარნეული დემოკრატიული ჩართულობის ქსელის წარმომადგენელი კოორდინატორი, ხშირად იგივე სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები, NGO-ები სხვადასხვა პროექტს, პროგრამას გეგმავენ, უშუალოდ თქვენთანაც ხდება მსგავსი შეხვედრების კოორდინაცია, ან თქვათ იგივე თქვენ უწყობთ ხელს, რომ ჩატარდეს სხვადასხვა სახის შეხვედრა. უშუალოდ რა არის ის პროექტები, პროგრამები, რომელიც აი ახლა ამ პერიოდში არის მუნიციპალიტეტებზე მორგებული? ასეც მუშაობთ თქვენ?
მარნეულის მასშტაბი. ეხლა ანუ კორონავირუსის პანდემიის გამო ჩვენს ჯერჯერობით ან მხოლოდ ღონისძიებების შემთხვევაში აქტიურად მუშაობს ჩვენი ცენტრი. ამ ეტაპზე ყველაზე აქტუალური არის არჩევნებთან დაკავშირებით, ვინაიდან როგორც ვიცით, არჩევნები მოდის, ამიტომ ჩვენთან მუშაობს საარჩევნო მედია ცენტრი და საარჩევნო ღონისძიებები შედის უკვე აქტიურ ფაზაში, როგორც ჩვენ გეგმავთ საარჩევნოდ უკვე კანდიდატების მოწვევას და ასევე არჩევნებთან დაკავშირებით სხვადასხვა ტიპის დისკუსიების ინიცირებას, ასევე ველოდებით, რომ კანდიდატებიც და ასევე სადამკვირვებლო ორგანიზაციები, საარჩევნო კომისია აქტიურად ისარგებლებს ჩვენი ცენტრით და სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებს ჩაატარებს. ანუ ამ ეტაპზე უფრო არჩევნები არის აქტუალური თემა. და საინტერესო ამ მხრივ თუ ხდება იგივე ქალების უფლებების, ასევე მიტყოდი დაცვა, ანუ გულისხმობ თუნდაც იგივე შეხვედრებზე არ არის უცხო, რომ არ არიან წარმოდგენილი ქალები. აი ამ მხრივ რა ხდება, მუშაობენ თუ არა განსაკუთრებით არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, რათა მოხდეს ქალების ჩართულობა როგორც პოლიტიკაში, ისე შეხვედრებზე, რათა მათი აზრი იქნეს გათვალისწინებული. Ეს პრობლემა ალბათ უფრო პოლიტიკურ პარტიებს უდგას ხოლმე, იმიტომ რომ ძირითადად არასამთავრობო ორგანიზაციები, როდესაც აკეთებენ ამა თუ იმ ღონისძიების ორგანიზებას, ისინი ითვალისწინებენ, ჩვენც ვითვალისწინებთ გენდერულ ბალანს. ამიტომ ეს არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის ვიტყოდი, რომ არ არის, ასე ვთქვათ, უფრო დიდ ყურადღებას ანიჭებენ და ამიტომ გენდერული პრობლემა, ანუ შეხვედრებზე თანაბრად არიან და ცდილობენ, რომ ყოველთვის თანაბრად იყვნენ წარმოდგენილი ქალები და კაცები. ჩვენთანაც შეხვედრებზე ვერ ვიტყოდი, რომ გენდერულად მხოლოდ მამაკაცები ესწრებიან. მე ამას დავაკვირდებოდი უფრო აი ღია ტიპის შეხვედრების, სადაც სტარდება ზუსტად სოფლებშიც, ეს არის უფრო დამოკიდებული იმაზე, თუ ვინ არის ორგანიზატორი, იმიტომ რომ დავშოთ ხშირად არის ხოლმე, თუ ორგანიზატორი არის მამაკაცი, მხოლოდ მამაკაცებს ეძახის და ქალები იმდენად ხშირად ვერ ახერხებენ მონაწილეობას და აგრეთვე ჩვენ სადაც ვიყავით სოფლებში, იქ რამდენიმე სოფელში, კერძოდ თითქმის ყველა სოფელში, არც ერთ სოფელში არ იყო საბავშვო ბაღი და რა თქმა უნდა, თუ სოფელში არ არის საბავშვო ბაღი, ქალები ვერ ახერხებენ ბავშვის დატოვებას და გარეთ გამოსვლას იგივე ღონისძიებაზე დასასწრებად. ამიტომ ეს არის მთელი ჯაჭვი პრობლემების და რა თქმა უნდა, ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები ყოველთვის ვცდილობთ ქალების ჩართვას მსგავს პროექტებში და არა მარტო ვთქვათ, შეხვედრებზე ხშირად არიან წარმოდგენილი. და ქალებთან მიმართებაში ასე არაერთი პროექტი ხორციელდება უშუალოდ, იმიტომ რომ ბევრ ორგანიზაციას, ქალთა ორგანიზაციას უშუალო ფოკუსი აქვს აი ამ თემაზე და ბევრი პროექტი მარნოულში ხორციელდება. აი როგორ ფიქრობ, რამდენად არის საჭირო სწორედ ახლა მსგავსი პროექტების განხორციელება, რაც გულისხმობს კონკრეტულად ქალების გააქტიურებას, მათ ჩართულობას უშუალოდ აი ამ პერიოდში? საარჩევნო პერიოდს გულისხმობთ. საარჩევნო პერიოდს ალბათ ის, რომ კანდიდატებმა უფრო მეტად იცოდნენ, უფრო მეტად მიიღონ ინფორმაცია ქალების საჭიროების შესახებ. ეს ამიტომ არის მნიშვნელოვანი და ზოგადად ეს, ანუ ქალები რა თქმა უნდა თანაბრად უნდა იყვნენ ნებისმიერ ეტაპზე, ქალების აზრი უნდა ისმოდეს, ეს არამხოლოდ არჩევნების დროს, არამედ მერეც. ანუ ამიტომ ვიტყოდი, რომ ანუ ზოგადად ეს ყოველთვის ესე უნდა იყოს, არამხოლოდ წინა საარჩევნო პერიოდში, მაგრამ ეხლა მნიშვნელოვანია ქალების საჭიროებები დაუშვათ უფრო მეტად გაიგონ მაჟორიტარმა კანდიდატებმა, ამ შემთხვევაში და იგივე პარტიებმა, არჩევნებში მონაწილე პარტიებმა, და ამიტომ მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ქალებთან შეხვედრა. მითუმეტეს ეხლა როდესაც თქვა, აქვს საკანონმდებლო კანონი ინიცირებული, ეს არის კვოტები, იგივე როდესაც ამალდებულებს, რომ ყოველი მეოთხე განსხვავებული სქესი ქონდეს, ჩვენ შემთხვევაში ეს ქალია და თუმცა ალბათ უფრო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები როდესაც იქნება მომავალ წელს, ამ მაშინ უფრო მეტად იქნება აქტუალური ეს საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ ამ ჟამად მოქმედ საკრებულოში არ ყავს არც ერთი წევრი ქალი და ალბათ მომავალ არჩევნებზე უფრო გაითვალისწინებენ იგივე პარტიების სიების წარდგენისას. გაიქვეცნები ალბათ კანონულ ავალდებულებს მათ და მოუწევთ, ანუ ასე ვთქვათ, თუ არც ენდომება და ავალდებულებს კანონულ ყავდეთ წარმოდგენილი განსხვავებული სქესი. და აქვე მინდა კითხო, ვიდრე ჩვენ გადაცემას დამამთავრებდეთ, რომ ზოგადად არასამთავრობო სექტორი ყოველთვის მოსახლეობის პრობლემებს უფრო მეტად გამოკვეთავდა და უფრო მეტად ეძებდა იმ ადამიანებს, ვინც საკუთარ თემში, სოფელში არის აქტიური. აი როგორ ფიქრობ, რა არის აი ამის მთავარი ხელშემწყობი, რა უნდა გაკეთდეს, რომ მოხდეს უფრო ხშირად ასეთი ადამიანების წარმოჩენა? ალბათ ანუ შეხვედრებიც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ თვითონ აი ამ ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანია თვითონ ადამიანები იყვნენ აქტიურები და მათ გააქტიურებას შეუწყოთ ხელი, რომ უფრო მეტად დაინტერესდნენ და ჩაერთონ იმ პროცესებში, რაც მათ გარშემო ხდება. ალბათ უფრო ცნობიერების ამაღლება, იგივე სამოქალაქო განათლება სკოლებში არის მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა ეს
უფრო დაბალი უფრო ბავშვობის ასაკიდან თუ დაიწყება ან აქტივიზმში გაცნობიერება იქნება ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და თავიდანვე უნდა ჩაერთონ ეს ახალგაზრდებიც აი ხშირ შემთხვევაში აი ამ ტრენინგების მეშვეობით აქტიურდებიან ხოლმე და აქტივისტებად ჩამოყალიბდებიან ხოლმე. სწორედ მაგის კითხვა მინდოდა, ანუ სემინარები, ტრენინგები რამდენად უწყობს ხელს შემდეგ მათ გააქტიურებას, რათა ისინი იყვნენ აქტიურები საკუთარ თემში, საკუთარ მუნიციპალიტეტში სხვადასხვა პრობლემის მოგვარების თვალსაზრისით. Да, когда семинары бит тренинги бит мишлования, то мне макс хоме хад эс шенишно хшира, там ერთი და იგივე აუდიტორიისთვის უფრო მოსაწყენია და რა თქმა უნდა, ამიტომ არის მიშოვანი, რომ სხვადასხვა სოფლებზე და სხვადასხვა აუდიტორიაზე გასვლა, რომ ყოველას მიეცეს საშუალება ჩართვის და ბევრი რაც უფრო ბევრი ადამიანი და ბევრი სოფელი იქნება მოცული აი ამ აქტივობებით არის კუკეთესი და რა თქმა უნდა არის მნიშვნელოვანი, თუმცა ასევე პრაქტიკული ჩართულობაც იგივე მაგალითად პეტიციის წარდგენა და პრაქტიკული საქმიანობებიც არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, იგივე საკრებულოს ხდომებზე დასწრება ან ბიუჯეტის დაგეგმარებაში მონაწილეობა, მხოლოდ თეორიაც ვფიქრობ არ არის საკმარისი. და რა შეგიძლია თქვა შენ იგივე როგორც მარნეულის ისე თქვა ქვემო ქართლის მაგალითზე, რამდენად ხდება თუნდაც იგივე ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში პრიორიტეტების დოკუმენტის შემუშავებაში ადგილობრივების აზრის გათვალისწინება და რამდენად არის შემდეგის ბიუჯეტში ასახული. ამაზე ანუ ეს ბოლო წლების ტენდენცია მაჩვენა, რომ უკეთესი ცვლილებებია, ვინაიდან რამდენიმე წლის უკან საერთოდ მოქალაქეებს არ ჰქონდათ ინფორმაცია ბიუჯეტის შესახებ და მხოლოდ ჩვენ დემოკრატიული ჩართულობის ცენტრი, როდესაც ვაკეთებდით ხოლმე განხილვებს, საფინანსო სამსახურის წარმომადგენელი მოდიოდა ნერის სხვა წარმომადგენლები და მხოლოდ რიცხვები ჩანდა ეკრანზე და ხშირ შემთხვევაში ვერ ვიგებდით რა იყო, მაგრამ ნანალა წლების შემდეგ უკვე დაიხვეწა ესეც თან ამავდროულად პროგრამული ბიუჯეტის აქტ უკვე ადგილობრივ თვითმართველობებს და მოქალაქეები უფრო ადვილად ერკვევიან რიცხვების მიღმა, რისი გაკეთებას არის რის გაკეთებას გეგმავს თვითმართველობა და უფრო მეტად აწვდიან ინიციატივებს. ამიტომ ანუ იგივე არასამთავრობო ორგანიზაციების ინიციატივებსაც ამიმართულებით დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ რამდენიმე ბოლო ორი წელია თუ არ ვცდები NDI მუშაობს ამიმართულებით აქტიურად სხვადასხვა აქტორებთან, როგორც ადგილობრივ თვითმართველობასთან, ისევე ჩვენთანაც არასამთავრობო ორგანიზაციებთან და საბიუჯეტო ინიციატივების წარდგენის პროცესს უკეთებს კოორდინირებას და აგრეთვე ბიუჯეტის განხილვებსაც და საკმაოდ ტურია, ამიტომ ვფიქრობდი, რომ ეს ანუ ეს არ არის ხოლმე ერთი შეხვედრა, არ არის საკმარისი ბიუჯეტის განხილვის დროს, მანამდე არის საკმაოდ დიდი ჯაჭვი, რაშიც ფაქტურად უნდა იყოს ჩართული. სწორედ ეს კითხვა, ამიტომ დაგიხსნით, როგორც ვიცით, ყოველთვის ეს წრებით იგივე ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში ხართ ხოლმე ჩართული, წარმოდგენილი და ის საინტერესოა, რამდენად ხდება ამ იმ ყველა შენიშვნის იგივე პროექტების ინიციატივის შემდეგ ბიუჯეტში ასახვა, ანუ არის თუ არა ის რეალურად ასახვა ხული. ხშირად ტარდება შეხვედრები ხლა თუნდაც იგივე მარნეულის მუნიციპალიტეტის გენდერულ საბჭოსაც ჰქონდა მოსახლეობასთან გასვლითი შეხვედრები, ასევე ახალგაზრდებს ახალგაზრდული პოლიტიკის დოკუმენტი იყო შემუშავებული, სწორედ ამას ემსახურებოდა. თქვენ როგორც ამ შეხვედრების ერთ-ერთი მონაწილე ხომ, რამდენად ხდება მათი შემდეგ ბიუჯეტში ასახვა? თუ ეს რჩება უბრალოდ ინიციატივის დონეზე და მხოლოდ არის ასე? Диахан ბოლოს ბოლო შეხვედრაზე NDI-ის ორგანიზებით იყო აგრეთვე ეს ბოლო შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაციებმა, სწორედ ეს გულისკევილი გამოთქვეს, რომ მაგალითად შარშან ჩვენი რამდენიმე ინიციატივა არ იყო გაზიარებული ადგილობრივი თვითმართველობის მხრიდან და ეს არის ხოლმე რა თქმა უნდა მხოლოდ საუბარი და წარდგენა, არ არის საკმარისი მნიშვნელოვანი, რომ ადგილობრივმა თვითმართველობამ გაითვალისწინოს კიდეც და ბიუჯეტში ასახოს. ეს უფრო არის ადგილობრივი თვითმართველობის კომპეტენცია და ამაზე უკვე ჩვენ რეაგირების მექანიზმები აღარ გვაქვს, ანუ ეს მთლიანად მათზეა დამოკიდებული, გაიზიარებენ თუ არა. ამიტომ ვისურვებდი, რომ რა თქმა უნდა გაეზიარებინათ. რამდენიმე იყო ისეთი ფაქტი, როდესაც გაიზიარეს მაგალითად მარნეულის დემოკრატ ქალთა საზოგადოების ინიციატივა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან დაკავშირებით, როგორც ვიცი, იყო გაზიარებული შარშან რაღაცა ინიციატივები რამდენიმე ორგანიზაციის არ იყო გაზიარებული. ამიტომ რა ვიცი, ვფიქრობ, რომ ეს მაინც თვითმართველობის წარმომადგენლები წყვეტენ ხოლმე ამას, რომელი უნდა იყოს გაზიარებული და რომელი არა. ბერკეტი ჩემთვისაც უცნობია, როგორ შეიძლება ამაში
чарева. Да, да, როგორც თქვენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი, აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, როგორ ფიქრობ, რამდენად აუცილებელი და მნიშვნელოვანია იგივე შეხვედრები, არამხოლოდ თქვათ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ორგანიზებული, არამედ თუნდაც თვითმართველობის და არასამთავრობო სექტორის ერთობლივი, რათა მოხდეს შემდეგ, ანუ ეს ინიციატივა თუ ნებისმიერი პროექტი არ იყოს მხოლოდ ინიციატივა და ის მოხდეს უშუალოდ ბიუჯეტში. Ама считава адгаобрит титмартлобис ган неба, ром чартон, როგორც арасамтроб организацияби, асаве мокалакеби ан бюджетис дагегмаребис процесше. Раткомда мишнолования да ме висуробди, ро упро метад иқнан гахснилеби адгаобрит титмартлобис органоби да упро метад активробдан ай ам процесше. Рандомиме цлис укан иqo самокалако бюджетис программа иqo ту арцдеби титмартлоба марнаулис мэриас конда да ай ам самокалако бюджетит софлебши тардабода шехводроби сада მოქალაქეებიც არადგენდნენ ხოლმე თავიანთ იდეებს და შემდეგ ბიუჯეტში იყო გათვალისწინებული ეს იყო საკმაოდ კარგი პრეცედენტი. დიახ, ამაზეც მინდოდა მეკითხა, როგორც ვიცით, თქვენ ხართ ერთ-ერთი ასეთი პროექტის და ინიციატივის ავტორი, უფრო სწორად თქვენ სოფელში ეს იყო გასართობის სივრცე, უფრო კონკრეტულად რომ მოგვაწოდოთ ეს ინფორმაცია თუ შეიძლება. Рандомиме активистма სოფელწერეთელში დავწერეთ ეს სოფელწერეთლის 9 აპრილის მემორიალთან დაკავშირებით მემორიალის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით პროექტი აი სამოქალაქო ბიუჯეტში და შევიტანეთ პროექტი ჩვენი იდეა იყო რომ ანუ განეახლებინათ ეს სკვერი რომელიც საკმაოდ მოძველებული იყო ანუ რაღაც ინფრასტრუქტურული ელემენტები ღია სივრცე დაემატებინათ თუმცა ვერ ვიტყოდი რომ ძალიან კმაყოფილი ვართ რაც მივიღეთ, საკმაოდ დიდი თანხებია დახარჯული, თუ არცები 160.000 ლარი და სამწუხაროდ არც თუ ისე ხარისხენად არის შესრულებული სამუშაოები და რა თქმა უნდა ესეთი შემთხვევები უკვე მოქალაქეებში ნიჰილიზმს უფრო მეტად აჩენს, ამიტომ ვისურვებდი რომ მომავალში თუ რამე გაკეთება უფრო ხარისხენად გაკეთდეს და ამავდროულად ანუ ეს სკვერი ხშირ შემთხვევაში ანუ ადრე იყო უფრო რომ არ სუფთავდებოდა, თუმცა ამ ბოლო დროს უფრო მეტად ექცევა ყურადღება, მაგრამ არნოლში ზოგადად ეს სკვერების მოწყობა კი დაიწყო ამ ბოლო დროს, უფრო კეთდება, უტარდება რეაბილიტაცია, თუმცა შემდეგ უკვე მოვლაპატრონობა არის პრობლემა, რაც მოუგარებელია ჯერ კიდევ, ანუ არ არსებობს ეს სერვისი, მუნიციპალიტეტს არ აქვს შემუშავებული გეგმა, ან რომელმა IP-მ, ან რომელმა ორგანომ უნდა უზრუნველყოს იგივე გამწვანებაზე ზრუნვა, დასუფთავებაზე ზრუნვა და საფრთხეს ჩვენი სკვერები, ისევე როგორც წერეთლის სკვერს, რაღაცა აკლია დეტალები და ხშირ შემთხვევაში დაზიანებული ინვენტარი არ თქვა უნდა მოქალაქე ეს პრობლემაც არის. მოქალაქეები არულიან, მაგრამ ანუ ამ ყველაფერზე რა თქმა უნდა სამუშაო არის, როგორც თვითმართველობის მხრიდან, ისევე სამოქალაქო ორგანიზაციების მხრიდან. ასე რომ ხოლმე ერთჯერად დავწერეთ რაღაცა სოფელში და გაკეთ და ვერ ვიტყოდი რომ საბოლოოდ ეს კმაყოფილება გვაქვს. თუმცა ანუ სამოქალაქო ბიუჯეტით, როდესაც ფინანსდება პროექტი და პროგრამა, ეს რამდენად არის უშუალოდ მოსახლეობების საჭიროება და მათ ინიციატივაზე მორგებული? ანუ ეს უშუალოდ მოსახლეობიდან მოდის, უშუალოდ რადგან არის ეს სამოქალაქო ინიციატივა, თქო და ბიუჯეტის პროგრამის ფარგლებში ფინანსდება? ანუ მე ვარ განხილვებში ჩართული, მე უფრო იდეა მეკუთვნოდა და შემდეგ ჩვენი ჯგუფის წევრი მაკამენტი შაშვილი იყო აქტიურად ჩართული და როგორც მაკასგან ვიცით თვითონ ანუ პოლონური ორგანიზაცია იყო ერთ-ერთი ამ პროექტის ხელშემწყობი და ჩატარდა ბევრი შეხვედრა სოფელში, სხვადასხვა ადამიანები შეიკრიბნენ და მსჯელობდნენ თუ რისი გაკეთება შეიძლებოდა და რისი არა და ეს პროცესი არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, თუმცა საბოლოოდ მივდივართ მაინც შესრულებამდე, რომელსაც კონკრეტული ტენდერში გამარჯვებული კომპანია ხორციელებს. Я сейчас манд пикро про არის ხაროზი, იმიტომ რომ უფრო მეტი კონტროლია საჭირო აი ამ კომპანიების, რომ ხარისხენად შეესრულონ. შესრულებული სამუშაოების ხარისხი. მანამდე ყველაფერი დიახ, მანამდე ყველაფერი რომ კარგად ჩატარდა, იმიტომ რომ როგორც ვიცი, ბევრი შეხვედრა მიეძნა ამ სკვერს. დიახ, და ასევე მინდა გითხოთ, ვიდრე დავამთავრებდეთ ჩვენს გადაცემას, რომ გარდა თქვა სამოქალაქო ბიუჯეტისა, რომელიც ადგილობრივი ბიუჯეტიდან შემდეგ როგორც მოქალაქეების ინიციატივა ფინანსდება, წელს ჰქონდა გამოცხადებული მუნიციპალიტეტს პროექტები იგივე სოფლებში დაფინანსების თვალსაზრისით, არაუგვიანეს თქვა 3000 ლარისა შეეძლოთ სატენდერო ინიციატივები შეეტანათ სხვადასხვა ჯგუფებს, არასამთავრობო სექტორის მოქალაქეებს. რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი ინიციატივები მუნიციპალიტეტმა რომ გამოაცხადოს საკუთარ რეგიონში?
ამ განმხილველი კომისიის წევრი, ეს უფრო ახალგაზრდულ იდეებს გულისხმობ თავად. დიახ, თუ არ ცდები, არ იყო შეზღუდული 3000 ლარი იყო კი. 3000 ლარის ფარგლებში. და 20-მდე პროექტი დაფინანსებული იყო, როგორც ვიცით, 60000 ლარი იყო ამისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან გათვალისწინებული. დიახ. კი და ანუ ახალგაზრდული სამსახური უწევდა ამ ყველაფერს ორგანიზაცია და მეც როგორც ჩვენი ორგანიზაციაც აქტიურად მუშაობს ახალგაზრდების მმართველობით, კომისიის წევრად ვიყავ მიწვეული და ანუ საკმაოდ საინტერესო პროცესი იყო ბრამ ბევრ ახალგაზრდას ჰქონდა და საინიციატივო ჯგუფს თუ არასამთავრობო ორგანიზაციას შემოტანილი ეს პროექტები და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ბიუჯეტში იყოს თანხა ჩადებული რომელი ინიციატივების განხორციელების საშუალებაც ექნებათ მე ახალგაზრდებს იმიტომ რომ ეს იგივე აქტივისტებსაც ძალიან წაადგებათ იმიტომ რომ მათი იდეები არ დარჩება მხოლოდ იდეებად და ეცოდინებათ ვის შეიძლება მიმართონ დაფინანსების და როგორც კომისიის წევრი, ანუ რამდენად იყო ეს იყო თქვა პირველი პრეცედენტი თუ არ ვცდები, როდესაც მუნიციპალიტეტმა იგივე ახალგაზრდული იდეების ხელშესაწყობა და დასაფინანსებლად გამოაცხადა ტენდერი, პროექტები და თანხა, ანუ 60000 ლარი გაითვალისწინა ადგილობრივ ბიუჯეტში. აი როგორ ფიქრობ, როგორი იყო როგორც შენი სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლის შეხედულება, თუნდაც იგივე პროექტების შესახებ, თუნდაც იგივე ინიციატივებთან დაკავშირებით? საკმაოდ საინტერესო იდეები იყო წარმოდგენილი, თუმცა იქ თვითონ განაცხადშიც იყო მითითებული მიმართულებები, რა მიმართულებითაც უნდა შემოეტანათ ახალგაზრდებს და ორგანიზაციებს იდეები. რამდენიმე იყო ისეთი, რამაც ვინც სხვა მიმართულებით შემოიტანა და შესაბამისად არ დაფინანსდა ეს იდეები, თუმცა თუ არ ვცდები 14 თუ დაახლოებით 15 იდეა არის გამარჯვებული და მე დადებითად შევაფასებდი ამ პროცესს, ნახოთ უკვე განხორციელების ეტაპზე უკვე რა მოხდება. თუმცა საკმაოდ საინტერესო იდეები და რაც თავარია ბევრი სოფლიდან არის აგრეთვე ქალაქიდანაც არის ადრეულ ქორწინებასთან დაკავშირებით. აი ახალგაზრდების ჩართულობაზე ტრენინგები, სემინარები, ერთი არის რაღაცა გასვლითი ვიზიტი სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების და საკმაოდ საინტერესო იდეები იყო და რა თქმა უნდა მივესალმები რომ მომავალშიც ბიუჯეტში იყოს ჩადებული თანხა ესეთი იდეების დასაფინანსებლად. ძალიან დიდი მადლობა მარიამ, შევაჯამოთ მოდი ჩვენი გადაცემა კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ, რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი პროექტების ინიცირება არა მარტო სამოქალაქო სექტორის მხრიდან, არამედ თვითმმართველობიდან და ზოგადად რა უნდა გააკეთოს სამოქალაქო სექტორმა, საზოგადოებამ, იგივე თვითმმართველობამ, რომ მოხდეს საკუთარ თემში, რეგიონში, მუნიციპალიტეტში ახალგაზრდების გააქტიურება, მათი იდეების და ინიციატივების ხელშეწყობა. რა თქმა უნდა, ანუ ყველამ ალბათ თავის მიმართულებით თავის გასაკეთებელი საქმე უნდა გააკეთოს, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციებმა, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებმა. რა ვიცი, ალბათ ჩვენი მუნიციპალიტეტის ახალგაზრდული სამსახური საკმაოდ აქტიურად მუშაობს. მეც მქონია ხშირად შეხება და დადებითად შევაფასებდი. არასამთავრობო ორგანიზაციებიც აგრეთვე საკმაოდ აქტიურები არიან და ვართ ამ ახალგაზრდების მიმართულებით. რაც უნდა გააკეთდეს, ალბათ უფრო მეტი აქტიურობა და უფრო მეტი კავშირი და კოორდინაცია ერთმანეთთან, იმიტომ რომ რაღაც ქაოსურად არ მოხდეს ან ფრაგმენტულად ამ თუ იმ პროექტის განხორციელება და ალბათ რამდენიმე ორგანიზაცია ვიცი რომ გეგმავს ამ მიმართულებით ქსელის შექმნას, იგივე ახალგაზრდული საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციების ან ქალთა საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციების და ესეთი კავშირები ვფიქრობ მნიშვნელოვანია. და ვიდრე დავამთავრებდეთ, არ მინდა ესე არ კითხოთ ეს კითხვა, ანუ რამდენად არის ხშირად რაღაც გარკვეულ პრობლემებზე ჩვენ ვისაუბრეთ, თქვათ რაც შეიძლება იყოს ხელის შემშლელი ფაქტორი, რის გამოც ახალგაზრდები, არა მარტო ახალგაზრდები, აქტიური ადამიანები არ იყვნენ წარმოჩენილი საკუთარ თემში და ისინი არ იყვნენ სხვადასხვა პროექტის ინიციატორები. ანუ არის თუ არა ეს ერთ-ერთი იგივე ურთიერთობა ვთქვით, რაღაცა სხვადასხვა ფაქტორები სახელმწიფო ენის არ ცოდნა? რა თქმა უნდა, შემაფერხებელი ბარიერი არის, უფრო ვიტყოდი საშუალო ასაკის და უფრო ასაკოვან ადამიანებს აქვს ეს პრობლემა, იმიტომ რომ ახალგაზრდებმა უფრო დაძლიეს, შეიძლება ასე ითქვას, იგივე 1+4 პროგრამის და სხვა იმ პროგრამების დამსახურებით, რომლის მეშვეობითაც აი პედაგოგები არიან სოფლად მივლინებულები და ქართული ენას უფრო გაძლიერებულად სწავლობენ, ამიტომ ახალგაზრდებს მნიშვნელოვნად დაეხმარათ იგივე ეს
თბილისის საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში სწავლაც. შესაბამისად, ენობრივი ბარიერი უფრო მნიშვნელოვნად იმ ადამიანებს უდგას, ვინც ვეღარ ახერხებს ესეთ პროგრამებში ჩართვას. თუმცა არის აგრეთვე გიოჟვანიას სკოლასაც აქვს ქართული ენის შემსწავლელი კურსები. მაგრამ მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება ჯერ კიდევ ენობრივი ბარიერი და მათთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს მშობლიურ ენაზეც იყოს, რა თქმა უნდა, ხელმისაწვდომი ეს ინფორმაცია, რათა მათ ჰქონდეთ რათა ჩართულობის უფრო მეტი საშუალება ამა თუ იმ პროექტის თუ პროგრამის განხორციელებაში. და რამდენად არის ეს, ასე ვთქვათ, მოდით, შესაძლებლობა გათვალისწინებული, იგივე საკუთარ ენაზე, ვთქვათ, ინფორმაციის მიღების თვალსაზრისით? ეს თვითონ ორგანიზაციებზე არის დამოკიდებული, ბევრი ორგანიზაცია ორ ენაზე აქვს, მაგალითად, თქვენი ტელევიზიაც, იგივე სხვადასხვა მედია საშუალებები მარნეულში ორ ენაზე მაუწყებლობენ, თვითმართველობაც ავრცელებს ხოლმე, მაგრამ რა თქმა უნდა, არ არის ეს უფრო სისტემური, უფრო ფეისბუქის საშუალებით ცდილობენ ისინი, რომ გავრცელონ ეს ინფორმაცია და არის, რა თქმა უნდა, დასახვეწი, იგივე ჩვენც არასამთავრობო ორგანიზაციებს ჰქონდა შეტანილი ინიციატივა, სადაც ერთ-ერთი რეკომენდაცია ის იყო, უფრო კორონას პანდემიის შემდეგ კრიზისის რეკომენდაციები ადგილობრივ თვითმართველობას რა შეიძლება გაუმჯობესონ და იქ იყო ზუსტად ერთ-ერთი ჩვენი რეკომენდაცია, რომ იგივე ვებგვერდზე ინფორმაცია იყოს ხელმისაწვდომი, როგორც აზერბაიჯანულად, ისევე სომხურ ენაზე. ძალიან დიდი მადლობა მარიამ ასეთი საინტერესო საუბრისთვის, ასევე იმ სამომავლო გეგმების განხორციელებისთვის, რომელსაც უშუალოდ თქვენ ჩართულობის ცენტრში უახლოეს მომავალში აპირებს მარნეულის მუნიციპალიტეტში განახორციელოს. კიდევ ერთხელ მადლობას გაგდაგიხდი. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ეს ქვეყანაშენია, ამით დასრულებულია. მე შეგახსენებ, გადაცემა მომზადებულია სამოქალაქო ინსტიტუტის ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად. გადაცემა ნაწილია იმ სამოქალაქო კამპანიისა, რომელიც ემსახურება საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას, კერძოდ კი სამოქალაქო ღირებულებების ხელშეწყობას, საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაციასა და სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობას. პროექტს, რომელსაც ჰქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ახორციელებს კონსორციუმი კონრად ადენაუერის ფონდის ფინანსური მხარდაჭერით და ევროკავშირის დახმარებით. მარნეულის ტელევიზიის პირდაპირ ეთერში იყო გადაცემა ეს ქვეყანაშენია. მე კეთილი სურვილებით მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის.